აბადაბარა აბადა. მოდი სანახავადა შავ თვალებავ შენი ჭირიმე. კარგი ზები ხარ! მიხო და მარო. დასტოვე მალე სხეული არ გვინდა იყოს გადარეული. დედა, გადიხალო იქით. მიხოს ეზოში ხო ის უნდა დავართვათ გულის ფორმის ცეცხლი. მაროსთან არის მზია. აბა, ჩემას ეხო. მივა და მეტყვი რომ მიყვარხარ და ცოდნას გამომყევი. აი ჩვენ მოგელასა. ეს უფრო მზია უყვართ? რა ხდება? არაფერი, არაფერი, იგივე უბრალოდ ვიკითხე რა. ერთი. შენი კარგი. უიმე, ორივე მოკვდა. გაიძაგნენ ერთი. საწყალი უქმრო მზია, ისე უქმროდ დარჩა. ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას. ჩემი ბიჭია. ენა ცოლე მამა, ეგე? ადე ბიჭო, შენ კიდე მამი და შენ პატარა აკოცი ან რაღაცა ბიჭო. შენ შეფეცაღ რომ კანისტრა ვინ დადო იქ ბიჭო. ბიჭო, მიდი, პაჟარი გაურეკე ბიჭო. პაჟარ განადა. აი მე. ჰა? რა იყო? დედა! რა დედა? რა დედა? რა დედა? დედა ჩემი იყო ბიჭო უბორნიაში. რა? მიხო და მარო ყოველ პარასკევს, შაბათს და კვირას, საღამოს 10 საათზე.